დღესდღეობით დღე ვფიქრობდი, შანსი რომ მქონდეს 10 წლის სანდროს შევხვდე, რას ვეტყოდი? ან ის რას გააკეთებდა? არ ვიცი რატომ, მაგრამ ბავშვობაში სულ ვფიქრობდი ამბობდი, რომ დიდ ალექსანდრს როცა შევხვდები, ალბათ მივარდებოდი და ჩავეხუტებოდი. შეიძლება ეს ფიქრი იმიტომ მქონდა, რომ იმედი მქონდა იმის, რომ ვიქცეოდი იმ ადამიანად, ვინც მაშინ მჭირდებოდა ყველაზე მეტად გვერდში. მაგრამ გავხდი ის ადამიანი? არ ვიცი, ვერ გეტყვით. მაგრამ ყველანაირად ვეცადე, რომ ჩემში ის 10 წლის ალექსანდრე შენარჩუნებულიყო. ალბათ მკითხავდა, ალექსანდრე, შენ სულ დაღლილი რატომ ხარ? რატომ აღარ თამაშობ? რატომ აღარ ხარ უბრალოდ სანდრო? ალბათ იმიტომ, რომ გვეგონა თუ კარგები ვიქნებოდით და ყოველთვის კარგს გავაკეთებდით, მტრები არ გვეყოლებოდა. მაგრამ წლების მერე გაიგებ, რომ რაც მეტი კარგი ვაკეთეთ, უფრო მეტი და მეტი მტერი გამოგვიჩნდა. და როცა 25 წლის გახდები, მოისმენს სიტყვებს, რომლებიც ჩვენს გულში სამუდამოდ ჩაიწერება. კარგი ადამიანები იღლებიან იმით, რომ კარგები არიან უმადური ადამიანების მიმართ. შეიძლება იყო გულწრფელი, მაგრამ ეთხელად სიტყვი, რომ უბრალოდ კმარა. და მაინც, ჩვენ ისე ვრჩებით ისეთები, როგორებადაც ვასწავლა სინდისმა და ამის არ შეგეშინდეს. გული ისევ ისეთი გვაქვს, ისო კარგები ვართ და ვცდილობთ, რომ მხოლოდ კარგი ვაკეთოთ. არასოდეს არ გაგვიკეთებია, რომ სხვის ხარჯზე წარმატებისთვის მიგვეღწია. თუ წინ მივდიოდით, მხოლოდ სხვებთან ერთად. შეიცვალა მხოლოდ ის, რომ აღარ ვხარჯავთ ენერგიას უმადურებზე, მაგრამ უსამართლობაზე უფრო მძაფრად რეაგირებთ. უფრო მეტად გვტკივა და უფრო მეტად ბრაზდებით. და ახლა სწორედ იმ მდგომარეობაში ვართ და ქვეყანაც იმ მდგომარეობაშია, რომ ყველაზე მეტად უსამართლობა მძვინვარებს. და იცოდე, დაახლოებით 28 წლის ასაკში შენში ისე დაბრუნდება 10 წლის სანდრო. გახსნი ყველა კარს, რომელიც ჩაკეტილი იყო. ხალხი გაოგნდება, ზოგი იფიქრებს, რომ ალექსანდრე გაგიჟდა, მაგრამ შენ უბრალოდ აღარ იქნები შენი გული. შენ გახდები ის, ვინც ბავშვობაში გვინდოდა ყოფილიყავით. სხვის იაღერიების გარეშეც შენ შენად დარჩები და უბრალოდ ჩვენ ვიქნებით. ჩვენ ვოცნობდით, რომ 10 წლის შემდეგ საკუთარ თავს შევხვდებოდით და გვეთქვა, გვეკითხა, როგორ ხარ, რა მოხდა, რას მიაღწია. ახლა 29 წლის ვარ. 10 წელზე მეტი გავიდა, რაც შენ სრული ჩაიფიქრე, მაგრამ რეალურად მე თითქმის 20 წლის მერე გესაუბრები. ვერ გეტყვი თუ რა მოხდა ამ წლების განმავლობაში, მაგრამ იცოდე, რომ სწორედ იმ გზას გაყევი და ისე მოიქეცი, რასაც გული კარნახობს. ჩათვალე, რომ ეგ არის შენი კომპასი. იქნება ტკივილიც, სირთულეებიც, გაუგებრობაც, მარტოობაც, მაგრამ ის ბუნება, რაც სულ თან გვდევდა, სწორედ ეგ გადაგვარჩენს. ბავშვობაში მარტო იყავი. ოჯახის წევრებისა და რამდენიმე მეგობრის გარდა მხოლოდ საკუთარ ფიქრებს ესაუბრებოდი. შიგნიდან ჩუმი იყავი, გარედან უხმო. მერე ეგ სიჩუმე ამოხეთქავს ისე, რომ ყველას გააგებინებ ვინ ხარ. მაგრამ ეს არ იქნება მიზანი. მიზანი ის იქნება, რომ ჩვენ უბრალოდ გვინდა ისე მოვიქცეთ, თუ როგორებიც ვართ და არ მოვიქცევით არასტანდარტულად, ან ისე როგორც ხვებს უნდა. უბრალოდ ისეთები ვიქნებით, როგორებიც ვართ გულში რეალურად. კიდევ შევხვდებით სანდრო. მე კი დაველაპარაკები ჩემს 40 წლის თავს. ვერ გვპირდები, რომ ისეთი ვიქნები, როგორიც შენ გეგონა, მაგრამ როდესაც შევხვდები, დაგამშვიდებ. შეიძლება ისეთი არ ვიყო, როგორც გვეგონა რომ ვიქნებოდით. მაგრამ გულში ჩაგიყავ და გეტყვი, რომ შენ ყველაფერი შეძელი. შენ უკვე ყველაფერი შეძელი. ეს არც ფულია, არც სტატუსი, არც ტროფეა. შენ შეძელი დარჩენილიყავი კარგი ადამიანი. მაშინაც კი, როცა სამყაროში ბოროტება უფრო ხმამაღლა ლაპარაკობდა. უბრალოდ განაგრძე. გული და ინტუიცია, ეს არის ჩვენი კომპასი. და დაიმახსოვრე. არასოდეს შეწყვიტო კარგ ადამიანად ყოფნა ცუდი ადამიანების გამო, რადგან გზაში ძალიან ბევრი ცუდი ადამიანი შეხვდება. გულის გვერკინება გაუბრაზდებით კიდევაც, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს არ იქნება იმის საფუძველი, რომ გავბოროტდებით. და ბოლოს, ერთი პატარა ამბავი, რომელიც გიღიმის შორიდან.
მე ვერ გითხარი თუ რას გავიგე 20 წლის მანძილზე, მაგრამ გეტყვი ერთ რამეს, რომ ის გოგო, რომელიც 10 წლის ასაკში გიყვარდა, ისევ გიყვარს. ახლა შეიმცოლია და უკვე მეორე პატარა სეულთებით. ჩვენ კიდევ შევხვდებით.